Სადაც დემოკრატია სიტყვის თავისუფლება ქუხს იქნებ მომცეთ 2 წუთი და მიკროფონი გიჭირავთ მეტი რა უნდა მაგრამ რამდენი ხანია ვცდილობ რომ მოგაწოდოთ ხმა პირველად არ მივიღებ იმიტომ რომ მიკროფონი გიჭირავთ და აქ ხართ იმიტომ რომ რამდენი ხანი ვცდილობდი რომ მე მაპატიეთ რომ ამდენი ხანი ვერ მოგეციცი კარგით პირველ ჩართვაში ქალბატონმა მანანამ ახსენა სიბინძურე 9 წლიანი სიბინძურე და მე ვიტყოდი რომ აი ეს 9 წლიანი სიბინძურე ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღებით აი სიბინძურე თვითონ იცხეს ახლა და მახსენდება კესოს სიტყვები ალბათ ყველა იცნობთ კესოს ვინ არის კესო მე არ ვიცნობ არის ერთ-ერთი კესარია ყავდათ ტელეეთერებში არ თქვენ არა პირადად მაგრამ ყავდათ არა ნებისმიერ სიამოვნებით მოვიწვე უბრალოდ მე მეგონა რომ პოლიტიკოსზე საუბრობდით მან აღნიშნა ასეთი რამ ერთი წუთი მართლა მეგონა რომ პოლიტიკოსზე საუბრობდა ყოველგვარი ღიმილის გარეშე გისმენთ მან აღნიშნა ასეთი რამ დიახ როდესაც ის რამოდენიმე წლის წინ იჯდა ტელეეთერში მართალია მე ახლა ვარ უმცირესობაში მაგრამ გავა რამოდენიმე წელი და ჩემი შვილი იქნება უმრავლესობაში და აი ეს მთავრობა სწორედ ცდილობს აი ეს სიტყვები გაამართლოს თუ დროულად არ რეაგირებას არ მოახდენს თუ რეაგირებას არ მოახდენს დროულად უკაცრავად არ შეწყვეტ ასეთი კანონების მიღებას მთავრობა ედიქტს გამოუტანს საკუთარ თავს დიდი მადლობა ძალიან მოკლედ გაეცით და მე ვასრულებ ამ ბლოკს ერთი წინადადები მაინტერესებს პირადად უკაცრავად თქვენ მოგმართოთ პირადად თქვენ ჩაგიხედავთ იმ ანტიდისკრიმინაციულ კანონში მე პირადად მქონდა შეხება და მაქვს ინფორმაცია რომ არ არის საქართველოს კანონმდებლობაში არის ესეთი პუნქტი ერთი წუთი ქორწინება შედგება ქალისა და მამაკაცისაგან და არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ერთკაცია და ჩვენ დღეს არ ვსაუბრობთ ანტიდისკრიმინაციულ კანონზე ვასრულებ და რაც შეეხება პატარა რეპლიკას ვასრულებ ვეღარ მოგცემ სიტყვას უკაცრავად იცით რა თქვით როცა თქვენ ლაპარაკობთ თქვენ ისმენთ და კარგით დასრულე დიდი მადლობა